Ოჯახში ძალადობის შემთხვევები საქართველოში. ოფიციალური ინფორმაციით 2020 წელს ოჯახში ძალადობის ფაქტებზე 10000-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი გაიცა. Არასახარბიელო მდგომარეობაა კახეთშიც. Საგულისხმოა, რომ ძალადობის ფაქტები არა მხოლოდ ოჯახში ხდება, საზოგადოებაში მოჭარბებული აგრესიის მიზეზებს სოციალური პირობებით და პანდემიით ხსნიან. Გურჯაანში მერი სამაკაშვილის სიუჟეტი. 2020 წლის განმავლობაში კახეთში ოჯახში ძალადობის ფაქტებზე 981 შემაკავებელი ორდერი გაიცა. ძალადობის სახეებს შორის ფსიქოლოგიური ძალადობა ჭარბობს. ფიზიკური ძალადობა კი 186 შემთხვევაში დაფიქსირდა. ძალადობა ზოგადი განმარტებით ეს არის ძალის გამოყენება ადამიანისთვის ზიანის მიყენების, მისი განადგურების, ტანჯვის მიზნით. იგი შეიძლება იყოს ქმედება ან სიტყვა, რაც ტკივილს აყენებს და შეურაცხყოფს ადამიანს. ძალადობა არა მხოლოდ ოჯახებში ხდება. აგრესიის მომსწრე შესაძლოა ქუჩაშიც გავხდეთ. Რა იწვევს აგრესიასა და ძალადობას ადამიანში და რა არის ამ პრობლემიდან გამოსავალი? გურჯაანელების აზრი მოისმინეთ. დასაქმება არ არის, სამუშაოები არ არის, ფული შოვნის წყარო არ არის და ძალაუნებურად ოჯახურ პრობლემებს ვეღარ უძღვება ვერც დიასახლისი და ვერც მამასახლისი შვილო. მაგრამ არის ხშირად ძალადობა მოზარდებში, სკოლის ასაკის ბავშვებში, თუნდაც მეზობლებში. Ისი ახალხი აგრესიულად განწყობილი ერთმანეთის მიმართ პატივისცემა და მობიერება დაკარგეს. Მაგრამ ჩვენ თვითონ საზოგადოებამ, არასამთავროებმა, ქალთა დაცვის უფლებებმა ყველამ უნდა ავიმაღლოთ ხმა ძალადობის შესახებ. Გამოსავალი არის პირველ რიგში ხო თვით შეგნება, ურთიერთა ოჯახის წევრებისადმი პატივისცემა და მოზარდებში. Აი როგორ გიყვა ცოდნის ამაღლება, რა არის კარგი და რა არის ცუდი. Აი ეს თუ აი ამ რა ქვიან მორალურ გრძნობებს დავიცავთ, ერთმანეთისადმი მორიდებაც გვექნება პატივისცემად, შემწყნარებლობაც და სიყვარულით. ზოგი ისეთია, კარგი ცხოვრებაც აქვს, კარგი შემოსავალიც, მაგრამ ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა. Გამოსავალი არის აი ეს მეტი სიყვარული ვისწავლოთ ერთმანეთის. ყველაფერს მიუდგათ სიყვარულით. Იმიტომ რომ არა აქვს ხალხს ფული, როცა საჭმელი იყიდო ნორმალურად და იქ მიიღოს საკვები და აბა რა იქნება. სოციალური პირობები, არამყარი ეკონომიკური განვითარება და ძალიან კიდევ ბევრი სხვა რამ, უმუშევრობა და პირველ რიგში ეს უნდა მოგვალდეს. სოციალური პრობლემები, უმუშევრობა უნდა დაიძლიოს და მოგვალდეს. გაჭირვება ალბათ, მაგრამ ადამიანმა თავისი ზომიერება უნდა იცოდეს. ალბათ უქონლობის გამო. ზოგი ბუნებით არის მოძალადე. გურჯაანის სამების ტაძრის წინამძღვრის მამა ილიას განმარტებით აგრესიისა და ძალადობის სათავე უფლისაგან სიშორე და ქრისტიანული განათლების ნაკლებობაა. ქრისტიანი ადამიანი უნდა ეძიებდეს ქრისტეს ყველგან და ყველაფერში. Და ის მცნებები, ის სწავლებები, რაც ქრისტემ დაგვიტოვა, ის უნდა გაითავისოს იმაში, იქაც კიდევ მიზე საფუძვლებს უნდა ეძებდეს, რომ დაინახოს თავისი თავი. თავისი აგრესიული დამოკიდებულება, თუნდაც მოყვას ის მიმართ, რომ ეს არასწორი ქმედება. ამაში უნდა გათვითცნობიერდეს, უნდა მიხუდეს ადამიანი, რომ ეს არ შეიძლება. Თუ ამას ვერ ხვდება ადამიანი და მისთვის ეს არა აქვს, ამას მნიშვნელობა არ აქვს და გამჩერებელიც არავინ ყავს, სინდისის ხმა, რომ აი ღმერთის ხმაა ჩვენში, ხო? აი სინდისის ხმიდანაც რომ არავინ აღარ ელაპარაკება უკვე, ხო? ის ადამიანი ყოველთვის რანაირი ძალის პატრონიც არ უნდა იყოს, ყოველთვის აგრესიულია და ყოველთვის მოძალადეა. Გაუნათლებელი და უღრუსო ადამიანი. Აგრესია და ძალადობა სერიოზული საზოგადოებრივი პრობლემაა. Როგორც ამბობენ, მის აღმოსაფხვრელად სოციალური და ეკონომიკური პირობები უნდა გაუმჯობესდეს. Მოსახლეობაში კი ცნობიერება ამაღლდეს.